აფრიკა, დასავლეთ აფრიკა, ცენტრალურ აფრიკა, აღმოსავლეთ აფრიკა, სამხრეთ აფრიკა. მდინარეები. მდინარე ნილოსი დედამიწის უგრძესი მდინარეა. იგი 6671 კილომეტრზეა გადაჭიმული. იგი თეთრი და ცისფერი ნილოსის შეერთებისგანაა წარმოქმნილი. მდინარე კონგო. მდინარე კონგო ყველაზე წყალუხვი მდინარეა. იგი ორჯერ კვეთს ეკვატორს. ტბები. ტბა ვიქტორია. 1858 წელს ინგლისელმა მოგზაურმა ჯონ სპიკმა აღმოაჩინა ტბა, რომელსაც დედოფლის სახელი ვიქტორია სახელი უწოდა. ჩანჩქერები. ჩანჩქერი ვიქტორია მდინარე ზამბეზიზე მდებარეობს. იგი 120 მეტრის სიმაღლედან ეშვება ვარდკვრას და ზამბეზივე იღებს სათავეს. უდაბნო საჰარა. საჰარის ფარგლებში 11 სახელმწიფოა მოქცეული. სიცხე ჩრდილში 59-50 გრადუსია. შუა ცი ცხელა, ღამით მტყინავს.